21 საუკუნე მოდის ლექსიკონში მოიხსენიება როგორც აღორძინების ეპოქა, რომლის დროსაც ჩვენ ხვდებით უამრავ ახალ ჟანრს, სტილს თუ მიმართულებას და ამ ყველაფრის ძიებაში ჩამოყალიბდა დიზაინერთა თუ კრიტიკოსთა ახალი შეხედულებები. მათ დაიწყეს იმაზე ფიქრი, თუ როგორ გამოეცოცხლებინათ ხელოვნების ეს უნიკალური დარგი, თუ მოდის მოყვარულები ან უბრალოდ მიმდევრები მოდური სიახლეების გასაგებად დიზაინერების ჩვენებებს ესწრებოდნენ, ახლა უკვე მოდური ტენდენციების აღმოჩენა ქუჩაშიც შეგიძლიათ. დღეს ძალიან მოთხოვნადია ინტერნეტ სივრცეში ეგრეთ წოდებული street style, რომელიც არაერთ ცნობილ მსოფლიო ქალაქშია ტრენდული. ჩვენი დედაქალაქი ჩამორჩება Mercedes-Benz Fashion Week TBILISI 2017 ის ადგილი აღმოჩნდა, სადაც ყველა მოსულ სტუმარს საშუალება ჰქონდა საკუთარი ინდივიდუალიზმი, გემოვნება და საგულდაგულოდ შერჩეული ლუქები წარმოედგინა. მათ კი ეს შრომა ნამდვილად დაუფასდებათ, რადგან არ გამოურიცხავთ ცნობილი გამოცემების ელეს, ვოგის, ფორბსის თუ კიდევ რომელი ერთი ჟურნალის ჩამოთვალოთ, რომლის ფურცლებზეც მოხვდებიან. ქუჩის მოდის განვითარებაში დიდი წვლილი მიუძღვის ახალგაზრდობას. მათი უმრავლესობა თავისი სუბკულტურით ასე თუ ისე დაკავშირებული იყო ქუჩის მოდასთან, მაგალითად ჰიპური, გოთიკური, ურბანული და კიდევ სხვა მიმდინარეობები. თუმცა უნდა დავაფასოთ იმ ადამიანების შრომა, რომლებიც მოდას როგორც ხელოვნებას განიხილავენ და ამ სფეროში ბლოგერის არსებობა შემოიტანეს. საქართველოშიც ქართველი ბლოგერები ფეხს ნელა იკიდებენ. მოდური ინდუსტრიის განვითარება ჩვენს ქვეყანაში კი ხელს შეუწყობს ამ სფეროს განვითარებას. ზოგადად ფეშენ ბლოგინგი ძალიან რთულია მითვეთეს საქართველოში, იმიტომ რომ არ არის საქართველოს ბევრი ადამიანი დაინტერესებული მოდით, მაგრამ ისეთი კვირეული ტარდება ჩვენთან, ძალიან დიდ ასპარესზე გავყავართ ამ კვირეულს, სადაც ჩვენ პუბლიკაციებს, რეცენზიებს ეცნობა მრავალი ადამიანი. მოდის განვითარებასთან ერთად იზრდება ასე თქვათ მასალად საქართველოში, რასაც შეიძლება დავწეროთ, შეიძლება გადავიღოთ პარალელურად და ფოტოგრაფოთ, შესაბამისად თავის დამკვიდრებაში ძალიან მეხმარება ეს ორი სფერო, რასაც ქვია მოდის ბლოგერობა და ფოტოგრაფია. Mercedes-Benz Fashion Week-ზე არაერთმა ცნობილმა სახემ მოიყარა თავი, რომლებმაც შერჩეული ლუქებით ჩვენს კამერასთანაც იპოზიორეს. ნახე, რა სამუშაო ლუქია, სამსახური ჩვენება და ასე შემდეგ. დავით, მე ზოგადად ძალიან ხასიათის და მიხედვით ვაკეთებ ხოლმე არჩევანს. ანუ ვერ ვარ ფიქრობ რა ხასიათზეც და უცბად რაღაცას ვიღებ ხოლმე, ვიცხამ და ესე ზუსტად. ცრა არც სამწუხაროდ ალბათ დროს ვერ ვუთმობ ხოლმე ამ ყველაფერს, თუმცა შეძლებს დაგვარებ, ვცდილობ რომ ვიყო კომფორტულად და ისე როგორც მე მომწონს უბრალოდ. ეს არ არის ქართველი. აა კი, ქეთევან მაისაი ეს ფერსაც მელებმაცვია. ეხლა ხანს მაჩუკა ქეთი ხერხეულიძე, რომელიც ძალიან საინტერესო. აი ასეთი შეგიძლია ასეც და ძალიან მომეწონა და მითხა რომ ძალიან მიხდება და მაჩუკა. მე შავი ჩემზე იშვიათად, ყოველთვის მიყვარს რაღაცა ნათელი ფერები, შავი მახტუნებს და ცდილობ ისეთ ფერში ჩავცვა, რომელიც უფრო მაბუთხუჩებს და მავსებს. და კარხასიაძე რასაც რაც მაყენებს, გაზაფხული არ დადგა და ფერებით მაინც მოვიყვანო. სახეებს შორის ბახვა ბრეგვაძე ჩემნიშნეთ, რომლის ქურთუკმაც რამდენიმე თვის წინ პარიზში მოძრაობა გააჩერა. იყო ხო, რომ პარიზის ქუჩები გააჩერა. გავაჩერე და ეგ არის. ეგეთი შემთხვევით გვარი. მოდის კვირეული 8 მაისის ჩათვლით გაგრძელდება, თქვენ კი საშუალება გაქვთ გარდერობიდან საუკეთესო ლუქები გამოალაგოთ და მოდური ჩვენებებისკენ დაირაზმოთ.